ეს ხალხი უნდა დავამხოთ. იგი უგულავას განცხადებით, დღევანდელი მოცემულობის პირობებში ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოშორების ერთადერთი გამოსავალი მისი დამხობაა. ამის შესახებ მან 12 თებერვალს ტელეკომპანია ფორმულის ეთერში ისაუბრა. აღარ აქვს, როდესაც გაგდებენ საკუთარი სახლიდან, საკუთარი ქალაქიდან და საკუთარი ქვეყნიდან, როდესაც უკან დასახევი არ აქვს, მაშინ უნდა იცოდე, რომ ეს კაუჭი, რასაც ქვია სისტემის მხრიდან შეშინება, დაშინება, უნდა გადავძლიოთ. სხვანაირად თუ ამ კაუჭი გამოგვდებს, იქნება ეს ფინანსური, იქნება ეს ფიზიკური ცხვირპირის დამტვრევებით, იქნება ეს ციხეში უსამართლო ჩაგდებით და იქ ტერორიზირებით, აი რასაც ახლა ბაჩიაშვილს უმზადებს, ხო? და იქნება ეს მაგალითად სამხედრო კომისარიატში დაბარებებით და მამით მანიპულირება ახალგაზრდებზე, რომ აი ხა გაგიშვებთ ჯარში თუ შენ არ გაჩერდები, ესეც დაიწყეს. ამიტომ ჩვენ ყველა უნდა გვესმოს, არის ფართო მასშტაბიანი შეტევა ქართულ საზოგადოებაზე, მის აქტიურ წევრებზე და თითოეული სფერო, სადაც ეს შეტევა ჩვენ სფეროში უნდა გქონდეს პასუხი და პასუხი დიდს ვერ მოიფიქრებთ. როცა გაჯარიმებს უნდა უთხრა, უნდა ანახოს სისტემას, რომ ფეხზე მკიდიხარ. როცა გიჭერს სისტემა, უნდა ანახო, რომ ფეხზე კიდია. როდესაც ჯარში გიშვებენ ძალით, ხო, ეუბნები რომ მე წავალ ეხა ჯარში და იქ შევალ და ვიმსახურებით ჩემ ქვეყანას იმით, რომ იმ ადამიანებს, სადაც შენი ხმა, ჩემი ხმა და დახურული სივრცეა და ვერ ვაწვდენთ ხმას, შევალ და იქ ვიტყვი სიმართლეს, იქ დაველაპარაკები ადამიანს და დამერწმუნეთ, ერთი ადამიანმა შეიძლება მთლიანად მთელი ის აიყოლიოს, იმიტომ რომ საზოგადოებას ცოდნის დონეზე ეს ამბავი, რომ უბედურებაში ვართ, ახლა კვლევამაც ანახა, ეს გააზრებულია. აქ არის ლაპარაკი რაზე? აქ არის საჭირო რაც შეიძლება მეტი ადამიანი, რომელიც ამ საზოგადოებას ანახებს აი ამას, ამ დამოკიდებულებას, რომ არეშინია და მიდის ციხეზე, არეშინია და მიდის იმ დაჯარიმების არ გადახდა საწმოა. არეშინია აშინებენ ჯარით, პირიქით მიდის და აქეთ იმათ ეშინოდეს იმ ადამიანების და იმ ახალგაზრდების, რომლებიც ხმას ამოიღებენ. ეს არის გრძელვადიანი ბრძოლა.